ჩვენ ცოტა განსხვავებული თემა გვექნება, იმიტომ რომ ძალიან პირველ პლანზე არის ეს პოლიტიკური პროცესები, პოლიტიკური მოვლენები ყურადღების ცენტრში, მაგრამ ჩვენ არ უნდა გამოვჩეს ეკონომიკა, ძალიან მნიშვნელოვანი სფერო, სადაც სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს პრობლემები, საერთაშორისო სავალუტო ფონდის ბოლო ესეთი დასკვნით, ის პროგნოზი, რომელიც ჰქონდა მთავრობას ეკონომიკური ზრდის შესახებ, აღარ შესრულდება და ჩვენ გვექნება ეკონომიკური ვარდნა. ჯერ კიდევ მაისის თვეში ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმაც ანალოგიური დასკვნა დადო. სულ ახლა ხანს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა შეშფოთება გამოთქვა საქართველოს ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ასე რომ თვითონ ჩვენი ეროვნული სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით გვაქვს ასევე პრობლემები ყველა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლით და ეკონომიკურ ენაზე რომ ვთქვა, ჩვენ სახელზე გვაქვს ეკონომიკური რეცესია, რომელიც არის წინაპირობა ეკონომიკური კრიზისის. ამიტომ აი ამ დროს მთავრობას სჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა, მთავრობას სჭირდება შესაბამისი სამოქმედო გეგმის შემუშავება, რათა შეჩერებული იქნას ეკონომიკური ვარდნა. ჩვენ ეროვნული დემოკრატები მივმართავთ მთავრობას, კერძოდ პრემიერ-მინისტრს, შესაბამისი განცხადებით და ჩვენ ამ შემთხვევაში ვამახვილებთ ყურადღებას რამოდენიმე პრობლემაზე, რომლის მოგვარებაც შეუძლია ხელისუფლებას და ეს არ არის დამოკიდებული თქვათ ობიექტურ მიზეზებზე, ანუ მსოფლიო ეკონომიკურ კონექტურაზე. რამოდენიმე ესეთი საკითხი არის, მოკლედ ჩამოგითვლით, ეს არის პოლიტიკისგან თავისუფალი ეკონომიკა, ეს არის სამართლიანი საგადასახადო სისტემა, ეს არის სტაბილური მცირე ბიზნესი, ეს არის დასაქმების აქტიური პოლიტიკა და სრულყოფილი კონკურენცია. აი ეს საკითხები არის, რაც პრობლემას უქმნის ჩვენს ეკონომიკას და ჩვენ სადღაც 6%-იანი პროგნოზის მაგივრად მივიღებთ 3-4%-ამდე ეკონომიკურ ზრდას. როცა ჩვენ ვამბობთ პოლიტიკისაგან თავისუფალ ეკონომიკას, სამწუხაროდ ვაკვირდებით მთავრობა თავის ეკონომიკური გადაწყვეტილებების დროს ხშირად ექცევა პოლიტიკური კონექტურის გავლენის ქვეშ და ამისგან უნდა განთავისუფლდეს. ასეთ ინსტრუმენტად ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას მიაჩნია, რომ შეიქმნას კანონის საფუძველზე ეკონომიკურ მრჩეველთა საბჭო. ეს უნდა იყოს დამოუკიდებელი თავის საქმიანობაში მთავრობისაგან, ის უნდა დაკომპლექტდეს მხოლოდ სამეცნიერო წრის წარმომადგენლებისგან, აქ უნდა იყვნენ როგორც ჩვენი ადგილობრივი მეცნიერები, ასევე მოწვეული უცხოელი ექსპერტები და შესაბამისად ეს საბჭო, ეკონომიკურ მრჩეველთა საბჭო, ყოველგვარი პოლიტიკური და პარტიული კონექტურისაგან გათავისუფლებული შეაფასებს ეკონომიკურ მდგომარეობას და შემდეგ მისცემს რეკომენდაციებს მთავრობას, თუ რა არის გასაკეთებელი და როგორ უნდა შემუშავდეს ეკონომიკური პოლიტიკა. ასეთი პრაქტიკა არსებობს განვითარებულ ქვეყნებში, შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, გერმანიაში, ისრაელში და იქ საკმაოდ წარმატებით მუშაობს. სამართლიანი საგადასახადო სისტემაზე როცა ჩვენ საუბრობთ, აქ აქცენტს ვაკეთებთ ცვლილებებზე, რომელსაც ელოდა ბიზნესი, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ მოხდა. თუ კი არის სამართლიანობის აღდგენაზე საუბარი, ხელისუფლებამ ასევე უნდა გადახედოს იმ საგადასახადო პოლიტიკას, რომელიც წარმოებდა ძველი ხელისუფლების დროს და მან უარი უნდა თქვას მასზე. დღეს ბიუჯეტს აქვს პრობლემები შემოსავლების თვალსაზრისით და საგადასახადო სამსახური არ უნდა იყოს ხარკის ამკრეფის როლში, რისი სიმპტომებიც ჩვენ გვაქვს და ეს არის ძალიან საგანგაშო ჩემი საზრით. საგადასახადო სამსახური უნდა გადაიქცეს დამსჯელ სტრუქტურიდან მეწარმის დამხმარე სტრუქტურად და ამას ჭირდება ბუნებრივია საგადასახადო კოდექსზე გადახედვა. საგადასახადო კოდექსი უნდა განთავისუფლდეს იმ უხლებისგან, რომელიც უბრალოდ არის მეწარმესთვის ხაფანგი და საშუალება იმისა, რომ მეწარმეს გაეზარდოს საგადასახადო წნეხი, თავის ჯარიმები და ასე შემდეგ. და ძალიან მნიშვნელოვანი წარსულის მემკვიდრეობისაგან განთავისუფლების პოზიტიურ სიგნალად აღიქმება, თუ კი ახალი ხელისუფლება საგადასახადო ამინისტიას გამოაცხადებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წარსულის პრაქტიკიდან, რომ ბევრი ბიზნესმენი და ძირითადად ეს ეხება წვრილ და საშუალო ბიზნესს, აი ამ მახინჯი საგადასახადო სისტემის შესაბამისად ჯარიმდებოდა
მას პრობლემები ჰქონდა ფინანსებთან დაკავშირებით და აი ამაზაც უნდა მიაქციოს ყურადღება. Ანუ საგადასახდო ამინისტიაზე არის საუბარი. Სტაბილური მცირე ბიზნესი. Მცირე მეწარმეების ხელშეწყობა მართველა კოალიციამ თავის ერთ-ერთ პრიორიტეტად გამოაცხადა, მაგრამ ეს გამოცხადებული რეალთან არ არის თანხვედრაში, სიტყვა სიტყვად დარჩა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვნახეთ საოჯახო და მცირე ბიზნესის ხელშემწყობი ესეთი ფონდის შექმნა, ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ ხელმისაწვდომობა კრედიტებზე არის გაზრდილი მცირე ბიზნესისთვის, რომ საკონსტიტუციო მომსახურება ეწევა მცირე ბიზნესს და ასე შემდეგ. ამიტომ ამ მიმართულებით, მცირე ბიზნესის მიმართულებით არის საჭირო ძალისხმევა მთავრობის და ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ დღეს ზუსტად უჭირს ყველაზე უფრო მეტად მცირე და საშუალო ბიზნესს და ჩვენ თავაზობთ მთავრობას, ეს არის ეროვნული დემოკრატიული პარტიის ინიციატივა და თავაზობთ, რომ სახელმწიფო შესყიდვებში თავისი წილი ჰქონდეს მცირე ბიზნესს. ეს განსაკუთრებით ეხება ინფრასტრუქტურულ მშენებლობებს, ინფრასტრუქტურულ პროექტებს, სადაც უნდა გაიზარდოს მცირე ბიზნესის ჩართულობა და ეს ქმნის, რა თქმა უნდა, ახალ სამუშაო ადგილებს და მცირე ბიზნესს ხდის სტაბილურს. ასევე პრობლემა არის კრედიტებთან ხელმისაწვდომობა მცირე ბიზნესის და ეგრეთ წოდებული სტარტაპი, როდესაც ადამიანს უნდა დაიწყოს თავისი ბიზნესი და დამწყები ბიზნესის რთულია კრედიტის აღება, აქაც სახელმწიფო უნდა იყოს მხარდაჭერი აი ამ ადამიანების და გარანტი ამ შემთხვევაში კრედიტის აღების დროს უნდა იყოს სახელმწიფო. დასაქმების პოლიტიკაც ერთ-ერთ პრიორიტეტად გამოაცხადა მართველმა კოალიციამ და ჩვენ ვხედავთ ამ მიმართულებით რაიმე აქტიურობას მთავრობის, თუ არ ჩათვლის შრომის კოდექსში ცვლილებებს. ამიტომ თუ არის საუბარი დასაქმების აქტიურ პოლიტიკაზე, აუცილებელია რომ შეიქმნას დასაქმების სახელმწიფო სააგენტო, იგივე შრომის ბირჟა, რომელიც აღრიცხავს უმუშევრებს, გასცემს უმუშევრებზე შემწეობებს, მოამზადებს მათ კვალიფიკაციას, გადამზადება რასაც ქვია და რაც თავარია, ის შეეცდება სახელმწიფო სამსახური დასაქმების, რომ მოუძებნოს აი ამ უმუშევარ მოქალაქეებს ახალი სამუშაო ადგილები. ასეთი ვალდებულება საქართველოს აღებული აქვს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციასთან, ჩვენ ვართ კონვენცია შეერთებული, რომელიც ზუსტად გულისხმობს ასეთი სამსახურის, ასეთი სტრუქტურის შექმნას საქართველოში და ამას მოვითხოვთ და ასეთ რეკომენდაციას ვაძლევთ პრემიერ-მინისტრს და მთავრობას. და ბოლოს, სრულყოფილი კონკურენცია, წინა ხელისუფლება დროს ეკონომიკური პოლიტიკის მახინჯი მხარე იყო, მონოპოლიზირებული ეკონომიკა, არასრულყოფილი კონკურენცია და პირველი ის, რაც უნდა გაეკეთებია ახალ მთავრობას, ეს იყო სრულყოფილი ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის და დამოუკიდებელი სახელმწიფო სააგენტოს ანტიმონოპოლიური სახელმწიფო სამსახურის შექმნა. დრო ამისთვის საკმარისზე მეტი იყო, ასეთი რამ არ გაკეთდა, ჩვენ ეხლა მხოლოდ გვესმის დაპირებები. არადა ის დრო, რომელიც დაიკარგა, აი ამ დრომ უარყოფითად იმოქმედა ინვესტიციების მოზიდვაზე და ბუნებრივია სამეწარმეო აქტივობაზე. აი ეს არის ის ძირითადი დებულებები, რითაც ჩვენ მიმართავთ მთავრობას, პრემიერ-მინისტრს. რა თქმა უნდა, არის კიდევ სხვა საკითხები, მაგრამ ყველაფერმა ამა და კიდევ სხვა საკითხებმა, იქნება ეს საფინანსო, საბიუჯეტო თუ ასე შემდეგ, ასახვა უნდა ჰპოვოს მთავრობის პროგრამაში, გეგმაში, რომელსაც პირობითად შეიძლება ეკონომიკის სტიმულირების სამთავრობო გეგმა უწოდოთ. დიდი მადლობა. ბატონო. არა, დღეს უკვე კანცელარიაში შევა ეს ჩვენი წერილი. არა, ჩვენი არის რჩევა, ეს იქნება აბსოლუტურად პოლიტიკისაგან განთავისუფლებული სტრუქტურა. იქ არ იქნებიან არათუ რომელიმე პარტიისთან ასოცირებული ან აფილირებული, თქვათ, მეცნიერი შეიძლება იყოს ან ექსპერტი, ეკონომისტი, არამედ როგორც წესი ასეთ სტრუქტურაში, ამ საბჭოში არ შედიან არც პროფკავშირის წარმომადგენლები და არც ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები. როგორც წესი ეს არის აკადემიური წრის წარმომადგენლები. შერჩევას კანდიდატურების ახდენს მთავრობა და ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრი და შემდეგ უკვე დასამტკიცებლად წარუდგენს პარლამენტს. ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიაში და სხვა ქვეყნებში ყველაფერი ეს კეთდება კანონის საფუძველზე. ეს არის მხოლოდ ერთი მრჩეველი. მაგალითად,
Germaniaში უწოდებენ ხუთი ბრძენის კომიტეტს დაახლოებით ესე არის. Იქ არის ხუთი ესეთი ექსპერტი, რომელიც გარკვეული ვადით ხუთი წლით ირჩევა. Იქ სხვა პროცედურა მაქვს, კანონით არის განსაზღვრული. Da, ისინი დამოუკიდებლად ახდენენ ეკონომიკის მდგომარეობის ანალიზს, შემდეგ რეკომენდაციებით მიმართავენ. Რატომ არის საჭირო უცხოელი ექსპერტები? Ასეთი გამოცდილება აქვს, თქვათ, იგივე დიდ ბრიტანეთში, შოტლანდიას. Იქ არის როგორც და იგივე მალაიზია შეგვიძლია ავიღოთ, ხო? Იქ არიან როგორც ადგილობრივი მეცნიერები, ასევე მოწვეული ექსპერტები, მაგალითად შოტლანდიაში ორი ნობელის პრემიის ლაურეატი არის. Ძალიან დიდი სიამოვნებით რეკომენდაციას მივცემდი, არის ასეთი ნობელის პრემიის ლაურეატი სტიგლიცი ჯოზეფი, რომელიც აქტიურად მუშაობდა თავის დროზე მსოფლიო ბანკში, სავალუტო ფონდში, შემდეგ სხვადასხვა ქვეყნებში ის იყო მრჩეველი და ის არის ყოველთვის იმ ქვეყნის მხარე, სადაც ის ჩადის. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი საბჭო შეიქმნას, იქ იყვნენ უცხოელები და ადგილობრივი წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, უდაო და ჩვენ ამის პოტენციალი გვაქვს. Რატომ ჩვენ ჭირდება საერთაშორისო გამოცდილება? საქართველო უწევს ცხოვრება ძალიან გლობალურ კონკურენციულ გარემოში და ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს კონკურენტუნარიანი და ეს გამოცდილება წაადგება ჩვენს მთავრობას და ქვეყანას. Და მეორე, ეს არის გამოცდილება, რომელიც ჩვენ მთავრობას და ჩვენს ადგილობრივ მეცნიერებს და აკადემიურ წრისთვის იქნება მისაღები და ეს არის კიდევ მწვანე სიგნალი, ნიშანი იმისა, რომ მათი რჩევები, მათი რეკომენდაციები, რომელიც ასახვას პოვებს შეგვი მთავრობის გადაწყვეტილებაში, არის ნეიტრალური, რაც თავარია, არის კომპეტენტური და იმსახურებს მდობას. აი ბატონო.